მოგესალმებით, ეთერში ასა სუტივის საინფორმაციო გამოშვება ია ეგნატიევთან ერთად. გაგაცნობთ დღის მთავარ სიახლეებს. Მე ვუერთდები ირაკლი კობახიძის განცხადებას და მოწოდებას ჩვენი პარტიისადმი, რომ მაქსიმალურად ფრთხილად უნდა მოვიქცეთ. ვინაიდან ვიცით, რომ ძალიან მძიმე პროვოკატორებთან გვაქვს საქმე, რომლებიც ყველაფერზე მიდიან და ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ როგორმე ეს მშვიდი საარჩევნო გარემო და პროცესი დააზიანონ. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა. მთავრობის მეთაურის თქმით, ქვეყანა უნდა დამშვიდეს, არჩევნები მშვიდ გარემოში უნდა ჩატარდეს და შემდეგ სამი წელი უნდა იყოს აღმშენებლობის და პროგრესის წლები. 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ მედია არის აბსოლუტურად თავისუფალი. საქართველოს ფინანსთა მინისტრმა ლაშა ხუციშვილმა სამხრეთ კავკასიაში ევროპის საინვესტიციო ბანკის რეგიონული წარმომადგენლობის ხელმძღვანელთან მაჩია ჩუბასთან სამუშაო შეხვედრა გამართა. ფინანსთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციით მხარებმა მიმოიხილეს როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორში ევროპის საინვესტიციო ბანკის მხარდაჭერილი პროექტების მიმდინარეობა. დღეს დგომარეობით ევროპის საინვესტიციო ბანკს ქვეყნის საჯარო და კერძო სექტორში დაფინანსებული აქვს დაახლოებით 2 მილიარდი ევროს მოცულობის პროექტები, ნათქვამია გავრცელებული ინფორმაციაში. ხოდრას ფინანსთა მინისტრის პირველი მოადგილე გიორგი კაკაურიძე და მინისტრის მოადგილე ეკატერინე გუნცაძე დაერთდნენ. ობახიძესაც ვაფრთხილებ და ქართული ოცნების დღევანდელ ხელმძღვანელობასაც. ჩაატარონ სრულყოფილი გამოძიება, ნები აიბოდონ, იმოქმედონ და გარემო დაასტაბილურონ. ამის შესახებ პარტია საქართველოსთვის თავმჯდომარის მოადგილემ ნათია მეზრუშვილმა ბრიფინგზე განაცხადა. როგორც მეზრუშვილმა აღნიშნა, პარტია პროკურატურას მხარდაჭერებსა და წევრებზე მიმდინარე სისტემურ ზეწოლაზე მეშვიდეთ მიმართავს. ნათია მეზრუშვილის თქმით, პროკურატურა მხოლოდ 2-3 შემთხვევაზე თვალისახვევის მიზნით დაიწყო გამოძიება, რომელიც დაშინებული დაზარალებულების გამოკითხვით შემოიფარგლება, რომლებიც შიშის გამო დუმან, სხვა საგამოძიებო მოქმედებები კი ამ 2-3 შემთხვევაზეც არ ჩატარებულა. ამიტომ პარტია საქართველოსთვის ამჟამად ზეწოლის ფაქტების გამოძიების მოთხოვნას პროკურატურაში წერილობით შეიტანს და 10-ზე მეტ დოკუმენტირებულ ფაქტს დაურთავს. არმედებლობაში ხარვეზი დატოვებულია იმისთვის, რომ უკანონო მოსმენები აწარმოონ და სწორედ ამ სისტემის ნაწილი არის სავარაუდოდ ის მოსამართლეები საკონსტიტუციო სასამართლოში, რომლებიც აჭიანურებენ გადაწყვეტილების გამოტანას ამ კანონზე. ამის შესახებ ლელოს ერთ-ერთმა ლიდერმა ბადრი ჯაფარიძემ ჟურნალისტებთან განაცხადა. როგორც მან აღნიშნა, მოსმენებთან დაკავშირებით საქმე ეხება სისტემურ პრობლემას. ჯაფარიძის თქმით, ადამიანებმა, ვინც მოსმენის ობიექტები გახდნენ იმისთვის, რომ საკუთარი უფლებები დაიცვან, ჯერ საქართველოს პროკურატურას უნდა მიმართონ, რათა შემდგომ ევროპულ სამართლოში სარჩელის შეტანა გახდეს შესაძლებელი. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი თიახლედიანი კახეთის რეგიონში ეთნიკური მცირესობებით მჭიდროდ დასახლებულ მუნიციპალიტეტებში ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. როგორც უწყებიდან იუწყებიან, სახელმწიფო მინისტრი ომალოს, ზინობიანის, კაბალოსა და განჯალის მოსახლეობას შეხვდა. თიახლედიანმა ადგილობრივებს 2021-2030 წლების სამოქალაქო თანასწორობის და ინტეგრაციის სახელმწიფო სტრატეგიის პრიორიტეტები და სამომავლო გეგმები გააცნო. ამასთან მოსახლეობისგან არსებული საჭიროებები მოისმინა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად მათი მოგვარების გზებზე იმსჯელა. სახელმწიფო მინისტრმა ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით ვაქცინაციის პროცესის მნიშვნელობაზეც ისაუბრა. აღნიშნა, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია მოქალაქეებს ჰქონდეთ სწორი და სრული ინფორმაცია ვაქცინაციის პროცესის შესახებ. თიახლედიანმა ადგილობრივებს მათთვის ქართულ და აზერბაიჯანულ ენებზე ვაქცინაციის შესახებ მომზადებული საინფორმაციო მასალები და სამედიცინო პირბადეები გადასცა. საქართველოში კიდევ ერთი საერთაშორისო IT კომპანია ესპანური Making Science-ი შემოვიდა, რომელმაც ინვესტირება განახორციელა ქართულ IT კომპანია Swift Digital-ში. ამის შესახებ ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტრო ავრცელებს. მათი ცნობით, თანამშრომლობით Making Science-ი საქართველოდან განახორციელებს ოპერირებას და ქართულ კომპანიასთან ერთად მომსახურებას გაუწევს საერთაშორისო კლიენტებს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის ირაკლი ნადარეიშვილის განცხადებით, ამ თანამშრომლობის შედეგად Swift Digital-ში დასაქმებულ რამდენიმე ასეულ ჩვენს თანამოქალაქეს მიეცემა შესაძლებლობა გახდეს მსხვილი IT კომპანიის წევრი, მოემსახურო საერთაშორისო ბაზრებს და აიმაღლოს კვალიფიკაცია. ვიცე-პრემიერი საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ძალკალიანი საქართველოში აკრედიტებული ევროკავშირისა და წევრი ქვეყნების დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელებს შეხვდა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, შეხვედრაზე ძირითადი ყურადღება დაეთმო საქართველოს ევროკავშირის თანამშრომლობის დღის წესრიგში არსებულ პრიორიტეტულ საკითხებს. შეხვედრაზე საუბარი ასევე შეეხო მოახლოებულ ადგილობრივ არჩევნებს.
სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის ორგანიზები და საქართველოს დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრისა და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით ონლაინ ფორუმი ავითრა ციცოცხლის გადასარჩენად გაიმართა. ამის შესახებ პარლამენტიდან იუწყებენ. მათივე ცნობით ფორუმის მონაწილეებს სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე მიხეილ ყაველაშვილმა მიმართა, რომელმაც პანდემიის დროს სპორტის როლზე, მის მნიშვნელობაზე და ამ ზიანზე ისაუბრა, რომელიც სპორტმა და სპორტსმენებმა პანდემიის პერიოდში განიცადეს. Garemos დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს Garemos ეროვნული სააგენტო ნორვეგიის მთავრობის მხარდაჭერით მაღალი სიზუსტის თანამედროვე ინოვაციური სავალი და საოფისო ხელსაწყო დანადგარებით აღიჭურვა. Garemos დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით აღნიშნული აღჭურვილობა ხელშეუწყობს და გაუმჯობესებს ჰიდროლოგიური მონაცემების მოდელირებისა და ანალიზის სწრაფ განხორციელებას, ასევე საველე ჰიდროლოგიური მუშაობის შედეგად მიღებული მონაცემების სიზუსტეს, რაც თავის მხრივ გაზრდის სტიქიური ჰიდრომეტეოროლოგიური მოვლენების პროგნოზისა და ადრეული გაფრთხილებების ეფექტიანობას. Kavtaradzis ქუჩაზე მოწყობილ საველე ჰოსპიტალში ამ დროისთვის მკურნალობას 18 პაციენტი აგრძელებს. Როგორც ჰოსპიტალის COVID დეპარტამენტის კურატორმა მერაბ ჩიქოვანმა საუბრისას განაცხადა, ჰოსპიტალში მყოფი პაციენტების უმეტესობა ჟანგბა დამოკიდებულია. ჩიქოვანის თქმით, გუშინ ჰოსპიტალიდან 8 პაციენტი გაეწერა. ცნობისთვის, დღეს საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების 2039 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, გარდაიცვალა კიდევ 56 პაციენტი. Ერთადერთი რაშიც მევსაყვედრობ ხელისუფლებას, მათ შორის პრემიერსაც, პირბადის ტარებასა და ხალხმრავალი შეკრებებისგან თავის არიდებაზე მკაცრი კონტროლი არ იყო. ამის შესახებ თბილისის ინფექციური საავადმყოფოს გენერალურმა დირექტორმა თენგიზ ცერცვაძემ პალიტრა ნიუსის გადაცემაში თავისუფალი სტუდიაში განაცხადა. მისი თქმით, გიორგი გახარია თავისი პრემიერ-მინისტრობის დროს ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას მკაცრი შეზღუდვების საშუალებით აკონტროლებდა, რისი შესაძლებლობა თენგიზ ცერცვაძის განცხადებით მთავრობის ახალ მეთაურს არ მიეცა. ცერცვაძემ აღნიშნა, რომ დამძიმებული სოციალურ-ეკონომიკური ვითარების გათვალისწინებით ირაკლი ღარიბაშვილი იძულებული გახდა მოეხსნა რეგულაციები. მისივე თქმით, პრემიერ-მინისტრს არჩევანი უნდა გაეკეთებინა ეკონომიკურ მდგომარეობასა და ეპიდვითარებას შორის. საქართველოში ბოლო 24 საათში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 2039 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ქვეყანაში COVID-19 პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 591766. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯანმრთელდა 2192 პირი, ხოლო ჯამში გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 556810-ამდე. ბოლო 24 საათში კორონავირუსით გარდაცვალების 56 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 8456 პირი ემსხვერპლა. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ჟან ივ ლე დრიანის განცხადებას ეხმაურება, რომელმაც ამერიკის შეერთებული შტატების გაერთიანებული სამეფოსა და ავსტრალიის უსაფრთხოების საგანგებო პუნქტს ზურგში დანის დარტყმა უწოდა. ბლინკენის თქმით, ინდო-წყნარი ოკეანის რეგიონში საფრანგეთში ამერიკის შეერთებული შტატების მნიშვნელოვანი პარტნიორია. ავსტრალიამ და შეერთებულმა შტატებმა სამხედრო თანამშრომლობის გაფართოებაზე შეთანხმებას მიაღწიეს. მნიშვნელოვნად გავაძლიერებთ ჩვენი ძალების თანამშრომლობას, გავზარდოთ ურთიერთქმედების შესაძლებლობას და გავაღრმავებთ ალიანსის საქმიანობას ინდო-წყნარი ოკეანის რეგიონში, განაცხადა ავსტრალიის თავდაცვის მინისტრმა პიტერ დატონმა. მისი თქმით, გაზრდილი თანამშრომლობა მოიცავს ავსტრალიაში როტაციული პრინციპით ყველა ტიპის ამერიკული სამხედრო თვითმფრინავების განლაგებას. სომხეთმა აზერბაიჯანის წინააღმდეგ მათ საჯულების საერთაშორისო სასამართლოში სარჩელი შეიტანა და რასობრივ დისკრიმინაციაში დასდო ბრალი, ინფორმაციას როუტერსი ავრცელებს. სარჩელში სომხური მხარე ამტკიცებს, რომ აზერბაიჯანი სომხების რასობრივ დისკრიმინაციას ათწლეულების განმავლობაში ახდენდა, რაც არ ყოს საერთაშორისო კონვენციას რასობრივი დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ, რომლის ხელმომწერები არიან როგორც სომხეთი, ასევე აზერბაიჯანი. სარჩელში ასევე აღნიშნულია, რომ აზერბაიჯანმა სომეხის სამხედრო ტყვეების, მძევლებისა და სხვა დაკავებული პირ ების კვლევაში, წამებასა და სხვა შეურაცხყოფელ ქმედებაში მონაწილეობას 10 ნოემბრის შემდეგ ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმების ამოქმედების შემდეგაც გააგრძელა. რუსეთის საპარლამენტო არჩევნებში სამდღიანი ხმის მიცემის პროცესი დაიწყო, ინფორმაციას რუსული მედია ავრცელებს. პირველი საარჩევნო უბნები კამჩატკასა და ჩუკოტკაში გაიხსნა. არჩევნები 3 დღის განმავლობაში 17-დან 19 სექტემბრამდე გაიმართება. ქვედა პალატას 5 წლით შერეული სისტემით აირჩევენ. 250 დეპუტატს პარტიული სიების მიხედვით დანარჩენ 225-ს კი ერთმანდატიანი ოლქებიდან. არჩევნებში 14 პოლიტიკური პარტია მონაწილეობს. პარლამენტში მოსახვედრად პარტიამ 5%-იანი ბარიერი უნდა გადალახოს.
რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო 10 სექტემბერს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი მოსკოვში ჯონ სალივანის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე სერგეი რიაბკოვთან შეხვედრაზე დაიბარა. სამინისტრო ცნობით რუსმა დიპლომატმა ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელს მიაწოდა მტკიცებულებები მის თაობაზე, რომ მათი ტექნოლოგიური გიგანტები წინა საარჩევნოდ რუსეთის კანონს არღოვდნენ და ხაზგასმით აღნიშნა, რომ რუსეთის საშინაო საქმეებში ჩარევა დაუშვებელია. დღეისათვის ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მედროებით გემშვიდობებით, ნახვამდის.